ერთ-ერთ წინა ვიდეოში ჩვენ უკვე განვიხილეთ ორგანული მოლეკულების სტრუქტურული მოდელები, იგივე ლუისის სტრუქტურები და ერთ-ერთ მათგანს თქვენ ახლა აკაცხებთ, ანუ C3H2O, რომელიც აი აქ ხედავთ, რომ არის მისი სტრუქტურული ფორმულა დახატული, მაგრამ ალბათ დაგმეთახვებით, რომ უფრო დიდი მოლეკულების ამ მეთოდით ჩაწერა საკმაოდ დიდ დროს წაიღებს და ძალიან არაპრაქტიკულიც იქნება. ერთ-ერთ ვიდეოში ჩვენ უკვე განვიხილეთ შედარებით გამარტივებული ფორმების ჩაწერა, როგორც იყო მაგალითად ნახევრად სტრუქტურული ფორმულა, მაგრამ ამ ვიდეოში მინდა გასწავლოთ კიდევ ერთი მეთოდი, რომელსაც საკმაოდ ხშირად შეხვდებით ორგანულ ქიმიაში, ეს არის ხაზოვანი სტრუქტურების ჩაწერა და სწორედ ახლა მე მინდა გაჩვენოთ, როგორ ხდება ასე ამ ფორმულის გამარტივება და როგორ იწერება ხაზოვანი სტრუქტურები ორგანული მოლეკულების. ამ ჩანაწერს თუ შევხედავთ, შეიძლება მოგვეჩვენოს და ვიფიქროთ, რომ ნახშირბადოვანი ჯაჭვი არის ერთ სიბრტყეში, ერთ ხაზზე განლაგებული. უფრო მეტად რეალობასთან მიახლოებული არის IS სტრუქტურული მოდელი, რომელსაც როგორც ხედავთ, ერთგვარი კუთხით არის განლაგებული ერთმანეთსადმი ეს ნახშირბადები, ანუ ერთგვარ კუთხურ თუ კუთხოვან ჯაჭვს წარმოქმნიან ნახშირბადები. მოკლედ, ერთი რაღაცა მინდა გითხრათ, როდესაც ორგანულ ქიმიაში საკმაოდ ხშირად გამოიყენება გამარტივება, ანუ უგულებელყოფილი ხდება ხშირად ჰაშები, ვინაიდან ყოველ თავისუფალ ბმასთან, რომელიც გააჩნია ნახშირბადს, ყოველს არის დაკავშირებული წყალბადი. ამიტომაც ძალიან ხშირად უგულებელყოფილი, ანუ არ წერენ ხოლმე ამ ნახშირბადებს. ანუ როდესაც წერთ წერტილოვან, როდესაც წერთ ხაზოვან ფორმულას, ამ შემთხვევაში ხაზოვან სტრუქტურას, ამ შემთხვევაში არ წერთ ხოლმე როგორც წესი ნახშირბადებს, წყალბადებს. მოდი შეიძლება შედარებით უფრო მეტად შედარებით ოდნავ გავამარტიოთ ჯერ ეს ფორმულა, ანუ დავხატოთ ჩვენი ნახშირბადები. მოდი ეს იყოს ეს ნახშირბადი, მისი ბმა მეორე ნახშირბადთან, მოდი ეს მეორე ნახშირბადი სხვაფრად დავხატოთ, ბმა მესამე ნახშირბადთან, რომელსაც აგრეთვე სხვაფრად მოვნიშნავთ და აგრეთვე კიდე ალბათ ხედავთ, რომ ოსთან, ანუ ჟანგბადთან არის დაკავშირებული კიდევ ეს ნახშირბადი. მოდი ეს ჟანგბადიც ეს ამ ფრად დავხატოთ და ამ ჟანგბადს კიდევ დაკავშირებული აქვს წყალბადი, ანუ ჰაში. აქ რეალურად ნაგულისხმებია, რომ წყალბადთან დაკავშირებულია, უბრალოდ ნახშირბადთან დაკავშირებულია წყალბადი, ამიტომ შეგვიძლია ჩვენ ეს წყალბადები არ ჩავწეროთ. ანუ აქ რეალურად კიდევ სამი წყალბადი უნდა გქონოდა. აქ ნახეთ 1 2 3 ბმა დაკავში უკვე დაკავებული, ამიტომ მე-4-ზე უნდა იყოს წყალბადი. აქაც 1 ბმა დაკავებული და ჭირდება კიდევ 3, ანუ 3 წყალბადი. ეს ფორმულა კიდევ უფრო მეტად რომ გავამარტიოთ, შეგვიძლია აი ესეთი რაღაც დავხატოთ, აქაც დავხატოთ ბარემის ელექტრონები. აი ეს რეალურად არის აი ამ ორგანული მოლეკულის ხაზოვანი სტრუქტურა. რა მინდა ახლა რომ გაითვალისწინოთ, აქ უბრალოდ ხაზები ხატია, თითქოს ერთ შეხედვით არანაირ ინფორმაციას ეს ხაზები არ გაძვის, მაგრამ რეალურად უნდა გაითვალისწინოთ, რომ ყველა ორგანული მოლეკულის ხაზოვან სტრუქტურაში წვეროებში იგულისხმება ნახშირბადი, ხოლო ნახშირბადებთან იმ ადგილებში, სადაც არა გვაქვს მები, იგულისხმება მები სხვა მოლეკულებთან, სხვა ატომებთან გარდა წყალბადის, იგულისხმება, რომ არის წყალბადები. ანუ რაზეა საუბარი? ეს წვერო რეალურად არის აი ეს ნახშირბადი. ეს წვერო ცენტრში არის აი ეს ნახშირბადი, ხოლო ეს ბოლო წვერო იქნება აი ეს ნახშირბადი. რაც შეეხება წყალბადებს, ანუ აქ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ამ ცესთან არის სამი წყალბადი დაკავშირებული, ამ ცესთანაც არის სამი წყალბადი დაკავშირებული, ამ ცესთან კი ვინაიდან სამიმა დაკავშირებულია, გვექნება ერთი წყალბადი. მაგრამ ხაზოვან ფორმულებში, ხაზოვან სტრუქტურებში, როგორც ეს წყალბადები არ იქნება და არც ცეები არ იქნება მითითებული. მოდით ახლა განვიხილოთ სხვა ორგანული მოლეკულების ხაზოვანი სტრუქტურები და ვეცადოთ წავიკითხოთ აქ მოცემული ინფორმაცია და აღვადგინოთ ასე ვთქვათ მათი სტრუქტურული მოდელები. დავიწყოთ აი ამ ნახატით. აქ კუთხეებში 1 2 3 4 ნახშირბადი გვექნება, 1 ნახშირბადი დაკავშირებული ბმით მეორე ნახშირბადთან. აქ 1 ნახშირბადი გამოგვჩა რეალურად წვეროში, აქაც უნდა იყოს ნახშირბადი. და ეს პარ ბმა დავხატოთ სწორედ აი ამ ნახშირბადთან, ამასაც რაღაც სხვა ფერი მივანიჭოთ. აი ამ წვეროში არსებული ნახშირბადი იქნება აი აქ. და მასთან კიდევ ბმით დაკავშირებული კიდევ 1 ნახშირბადი, რომელიც აი აქ წვეროში გვაქვს. როგორც უკვე გვახსოვს, დანარჩენი ბმები იგულისხმება, რომ არის წყალბადებთან, უნდა შევავსოთ ახლა ეს წყალბადებით. ამ ნახშირბადს აქვს 1 ბმა დაკავებული, ანუ აქ უნდა გქონდეს 3 წყალბადი, 1 2 და 3. ამ ნახშირბადს უკვე 3 ბმა დაკავებული აქვს, ამიტომაც 1 წყალბადს დაიკავშირებს. რაც შეეხება ამ ნახშირბადს, მას მხოლოდ 1 ბმა აქვს დაკავებული, ამიტომაც მასთან იქნება 3 წყალბადი, 1 2 და 3. ამ ნახშირბადს 2 ბმა აქვს დაკავებული, ანუ კიდევ 2 წყალბადს დაიკავშირებს, 1 და 2.
ამ ნახშირბაზე სამი მაქვს თავისუფალი, ანუ აქ იქნება სამი წყალბადი. და მოდი ახლა ვეცადოთ ამ მოლეკულის ფორმულის ჩაწერა. აქ გვაქვს 1, 2, 3, 4, 5 ნახშირბადი. ანუ იქნება C5. და დავთვალოთ წყალბადების რაოდენობა 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11 და 12. ანუ რეალურად ამ მოლეკულის ფორმულა იქნება C5H12. მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ მოლეკულაზე, შემდეგ ხაზომა სტრუქტურაზე. 1 ნახშირბადი და აქვს 2 ბმა, 1 და 2. მეორე ნახშირბადი, რომელიც 1 ბმა უკვე გვიხატია და კიდევ მეორე დავუმატოთ. ქვემოთ წვეროში კიდევ 1 ნახშირბადი, 1 ბმა გვიხატია, მიუხატოთ მეორე. კიდევ 1 ნახშირბადი, თავისი მითურთ, კიდევ 1 ნახშირბადი, წვეროში კიდევ 1 ნახშირბადი იქნება ცხადია, აი ამ წვეროში. და ეს ნახშირბადი დაკავშირებულია ქლორთან. შევასოთ ისევ წყალბადებით ეს ფორმულა. დავიწყოთ მოდი ისევ ამ ცეთი, რომელთაც თავიდანვე დავიწყეთ. აქ გვაქვს 1, 2 ბმა დაკავებული და 2 თავისუფალი, მაშასადამე აქ იქნება 2 წყალბადი. ამ ნახშირბადთან გვექნება 1, 2 ბმა დაკავებული, აქაც ორი წყალბადი და ალბათ ხვდებით რომ დანარჩენ წვეროებთანაც იქნება ანალოგიური სიტუაცია. 1 და 2 წყალბადი, ორი წყალბადი, ორი წყალბადი და ახლა შევხედოთ აი ამ ცესთან, რომელსაც 1, 2 სამი ბმა დაკავებული აქვს უკვე, მეოთხე ადგილს შეავსებს 1 წყალბადი. მოდი ახლა ჩავწეროთ აი ამ ორგანული ნივთიერების ფორმულა. დავთვალოთ ნახშირბადების რაოდენობა 1, 2, 3, 4, 5, 6 ნახშირბადი, ანუ C6. დავთვალოთ წყალბადები 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10 და 11. H11, ქლორი. და ბოლოს კიდევ ორი ხაზოვანი სტრუქტურა განვიხილოთ. აქ გვექნება 1 ნახშირბადი და ალბათ შეამჩნევთ ერთ საინტერესო ფაქტს. აქ გვაქვს ორმაგი ბმა ამ ორ ნახშირბად შორის. დავხატოთ ორმაგი ბმა, შემდეგ გვაქვს ერთმაგი ბმა წვეროში არსებულ ნახშირბადთან და დავიწყოთ ახლა წყალბადების მიხატვა. აქ ვინაიდან ორი ბმა უკვე დაკავებულია ნახშირბადთან, მას ექნება მხოლოდ ორი წყალბადი. აქ გვაქვს 1, 2, 3 ბმა, შესაბამისად აქ გვექნება ერთი წყალბადი, ხოლო აქ გვაქვს 1 ბმა, ანუ კიდევ 3 წყალბადი გვექნება აქ. 1, 2 და 3. მინდა ერთი ფაქტი გავიხსენოთ, ვინაიდან აქ არის ორმაგი ბმა, აქედან ერთი ბმა იქნება სიგმა, მეორე ბმა იქნება პებმა და მინდა გავხსნათ რომ ეს ნახშირბადი აქ გვაქვს ჩვენ SP2 ჰიბრიდიზაციაში და შესაბამისად აქ ჩვენ ვეცადეთ რომ დაგვეცვა კუთხე რომელიც იქნება 120-120 გრადუსის ტოლი, ვინაიდან ეს მოლეკულები ვეღარ ბრუნავს, ასე ვთქვათ, ორმაგაბმა ჩაკეტა მათი როტაცია, ისინი განათავს ერთ სიბრტყეში და მინდა მათი ჯამი იყოს 360 გრადუსი, ჩვენ მიახლოებით ვეცადეთ რომ ეს კუთხეები დაგვეცვა და მიგვიახლოებინა მაქსიმალურად 120 გრადუსთან. დავწეროთ ახლა მისი მოლეკულური ფორმულაც. 1, 2, 3, C, ანუ C3, წყალბადები გვაქვს 1, 2, 3, 4, 5 და 6. C3, H6 და განვიხილოთ დღის ბოლო მოლეკულა, ნახშირბადი წვეროში, ბმა, კიდევ ერთი ნახშირბადი, კიდევ ერთი ბმა აი აქ არსებულ ნახშირბადთან და აქ დავაკვირდეთ რომ ამ შემთხვევაში უკვე გვაქვს 3-მაგი ბმა წვეროში არსებულ ნახშირბადთან. დავუმატოთ ჰაშები, აქ გვაქვს 3 ბმა თავისუფალი, ანუ გვექნება 1, 2 და 3 ჰაში. აქ გვაქვს 2 თავისუფალი, ანუ გვექნება 2 ჰაში. რაც შეეხება ამ ცესთან, მას უკვე 4 ბმა შევსებული აქვს, ხოლო ბოლო ცეს უკვე 3 ბმა აქვს შევსებული, ამიტომაც მას დაჭირდება 1 ჰაში. თუ დაკვირდით ჩვენ აქ ვეცადეთ რომ ისინი ერთ ხაზზე დაგვეხატა, ამის მიზეზი კი გახლავთ ის რომ ეს ნახშირბადები არის SP1 ანუ SP ჰიბრიდიზაციაში და 3 მაგმას იმის გამო რომ ისინი არის SP ჰიბრიდიზაციაში მოგეხსენება თუ აქვს ხაზოვანი სტრუქტურა, ანუ ანალოგიურად როგორც ეს ცები იყო SP2 ჰიბრიდიზაციაში, დავიცავით აქ ასე ვთქვათ კუთხე და დავხატეთ 120 გრადუსით, აქაც ასე ვთქვათ დავიცავით მეტნაკლებად გეომეტრია და ვინაიდან ბმა იყო 3 მაგი და იყო SP ჰიბრიდიზაცია, ეს ბმა დავხატეთ მეტნაკლებად ხაზოვანი სტრუქტურის სახით. რაც შეეხება ფორმულას, 1, 2, 3, 4 C გვაქვს, C4, 1, 2, 3, 4, 5, 6 H. C4, H6 იქნება ამ მოლეკულის ფორმულა.